hatalma. Bu görüyor ya aslında Mugav Senot İslam esanda oysa Ama formula tvarmeşleba da böyle bir veli. İda ganga biyotsi ne? Auksen oluyorsun. İs rom vapirebdi. Çatare vas. Data gaon behata çemi da çemi sa ekspert da sebulu pozisya. Evet, kolot maşende. Maşende. O yüzden metin ton movismendi. Შეისწავლები, გავანალიზებდი, ყველა პასაჟებს, რაც ეხებოდა ჩვენ საექსპერტო დაწესებულებას, ბატონი შალვას ინფორმაციიდან აღდგა რაც მან გააჟღერა პროცესზე, და მხოლოდ ამის მერე ყველა ტელევიზიას, როგორც ჩვევია ვექტორს და მეპირადად, და არა ცალცაკე, რომელიმე ტელევიზიას ერთიან ბრიფინგ ჩავატარებდა ყველა კითხვაზე გასაგები პასუხს. ეს რაც შეეხება მოკლე შესავალს. Პირველი რაც მე ამ მასალის შესწავლის საფუძველზე სულ მაინტერესებდა სხვათაშორის რატო დადგა საერთოდ აუცილებლობა და საჭიროება ამ სამი საექსპერტო დაწესებულების თვალთახედვით იმ ინფორმაციის გაჟღერება ბატონი შალვას მხრიდან რაც მან გააჟღერა როგორც გავიგე აი ამ ჩანაწერის დეტალური შესწავლის შემდგომ ძირითადი სტრატეგიული მიზანი ალბათ ბატონი შალვა ბუნებრივია საქმის ხელში იყო რომ მოწინააღმდეგე მხარე ანუ ტერიტორიული სტრუქტურის წარმომადგენლებს ექნებოდა საბჭოები, საბჭოთა შუამდგომლობა, მასზე დრო ჩატარებულიყო სამივე საექსპერტო დაწესებულების ერთობლივ რეჟიმში, იგულისხმება ყველა საექსპერტო დაწესებულება, სამხარაულის სტრუქტურა, იგულისხმება თავადონი მარიკა ტოპლიკიშვილის საექსპერტო დაწესებულება, შპსის და ფადატონე მაიას, ასე ვთქვათ, ჩართულობით ერთობლივი ექსპერტიზის დანიშვის საჭიროება. ალბათ ბატონი შალვა ბუნებრივია მოემზადა, იმიტომ რომ პასუხები ყველა უკვე წინასწარ განზადებული, იმ თვალთახედვით, რომ რა არგუმენტები საფუძველზე უნდა განეხორციელებინა სასამართლოს დარბაზში ამ სამი დამოუკიდებელი საექსპერტო სტრუქტურის, ასე ვთქვათ, როიყვიან არგუმენტებით, უფრო სწორედ, რბილად რომ ვთქვათ, დაწოლება მოსამართლის შესაბამისად, რომ ჩვენ საექსპერტო დაწესებულები და სამხარეული სტრუქტურის ერთობლივი მონაწილეობით ექსპერტის ჩატარება იქნება არასწორი, არაობიექტური, მთელი გარემოების გამო. გადაწყდა ბატონი შალვა, როგორც ქალბატონ მაია ნიკოლეიშვილს თავისი არგუმენტებით, გადაწყდა შემდგომ ერთ-ერთ საექსპერტო სტრუქტურას ქალბატონი მარიკა ტოკლიკიშვილის ხელმძღვანელობით და მისი მოადგილის ხელმძღვანელობით აღნიშნა ქალბატონ მაიასთან ის, რაც აღნიშნა, რომ დაუცად პოლიტიკურად ანგაჟირებულია, რომ სვეტლია სააკაშვილის რეჟიმის. რაც შეეხება მეორე სტრუქტურას, განაცხადა, რომ თურმე იმ სტრუქტურის ერთ-ერთი ხელმძღვანელის ახლობლები დააპატიმრეს, თუ ბიზნესი წაართვეს, თუ რაღაც ესეთი, და ვერ იქნებოდნენ ისინი ობიექტურები. ეხა რა ექნა შალვას? ალბათ მეგობრები ვართ რა, მე მგონია რომ ეხლაც მეგობრები ვარ და ვიქნებით. და ალბათ ბატონი შალვა მერე მიხვდება საერთოდ რატო, ასე ვთქვათ, გააჟღერა ამ კონტექსში ჩემი გვარი და ჩვენი საექსპერტო დაწესებულების, ვიქნიან სულ კონტექსში ეს ყველაფერი. ცნობაში მარტივად ვთქვათ, მან ამას ამ სატრადოს მიაქცია და სასამართლომ არ დააკმაყოფილა პენიტენციური სტრუქტურის შუამდგომლობა ამ ერთიანი ექსპერტიზის დანიშნვის თაობაზე. და ჩემთან მიმართებაში გაკვირვებული ვარ და გაოგნებული, ესეც რბილად ვამბობ ამას, რამე თუ ბატონ შალვასთან ჩვენ წლები გვაკავშირებს მეპირადად, არაერთი წელი, დამოუკიდებელი სტრუქტურის არსებობის პირობებში 2005-2008 წლიდან თუნდაც არაერთი ექსპერტიზა ჩაგვიტარებია,
ობიექტურად, რეალურად, როგორც ყოველთვის და შესაბამისად რა მაიზულა ბატონი შალვა რომ ამ კონტექსტში მოხსენებინა ჩემი პერსონა ინტრიგა თურმე მე ასე ვთქვათ შეფერთებზე მუშაობ ძალოვანი სტრუქტურების თურმე მე ალექსანდრე გეჯაძე ვასრულებ ყველაფერ იმას პირნათლად რასაც ძალოვანი სტრუქტურები მიმითითებენ და ასე შემდეგ შემილია მოგახსენოთ რომ ხო ამ პროცესზე საინტერესო კიდე ის იყო რომ მან გაერთიანა ასე ვთქვათ ცხონებულ ოპერატორის ამბავზე პირველის ოპერატორის ასე ვთქვათ საქმესთან ეს სააკაშვილის საქმე იმ კონტექსში რომ თურმე აი ოპერატორის ასე ვთქვათ მიმართ ჩატარებული ექსპერტიზა ფსსს გაკეთების შედეგის ასე ვთქვათ ძალისხმევის შედეგად დაიძო დასმა რომ დასმა არაობიექტური არასწორია და ასე შემდეგ მე შემილია ცალსახად მოგახსენოთ სულ ყველას რომ ოპერატორთან მიმართებაში კვლევის პროცესში პროექტურაში პირველივე საათებში ჩემს გვერდზე სასექციო დარბაზში საიას ფრიდან იყო წარმოადგენელი ოფიციალური რომელიც მთელ ამ კვლევის პროცესს ესწრებოდა ამ კვლევის პროცესის გადაღება ხდებოდა ვიდეო ასე ვთქვათ საშუალებების გამოყენებით ანუ თითოეული დეტალი თითოეული ორგანოს მდგომარეობა თითოეული ასე ვთქვათ ასპექტი გვამის გამოკვლევის პროცესისა აღდგენილია ვიდეოზე პარალელურად მუშაობის პროცესში საიას წარმომადგენელს გარკვეულ შეკითხვებზე ვაზრები განმარტებით პასუხს და არანაირი კითხვის ნიშნები საიას წარმომადგენელს არ ქონია არც სექციის პროცესში არც რომ გამოვედი და ცალსახი ინტერვიუ მივეცი ტელეჟურნალისტებს რაღაცა კითხვის ნიშნებთან მიმართებაში უფრო მეტიც ალბათ გახსოვთ თქვენს უყველას რომ როდესაც გამოვედი მე პროექტორიდან პირველი რაც ვთქვი რომ ცალსახა რომ კატეგორიული დასკვნების გამოტანა ლაბორატორიული კვლევის მონაცემების გარაშე სხვა სხვა გისტოქიმიური კვლევის გარაშე თუ რა გახდა ოპერატორის სიკვდილის მიზეზი გამიჭირდება ამიტომ დაველოთ ლაბორატორიის მონაცემებს მეთქი ამავდროულად იმასაც ვაჟღერებდი მე არაერთ ტელესივრცეში რომ სახიზლების მოტეხილობა რაც ქონდა ტელეოპერატორს ვერ გამოიწევდა იზოლირებულად აღებული აი ამ სიკტილს ანუ დამდგარ შედეგს და რაც ყველაზე საინტერესო ეს ექსპერტიზა რო დაიდო და დასრულდა ეს ექსპერტიზა შესაბამისად თუ გახსოვთ თქვენ საიას ხელმძღვანელი გუშაკი ის იყო აღარ მახსოვს ახალი გვარი ტელევიზორში გამოვიდა და ბრძანა რომ როგორც კი აიღებენ ამ ტელეჟურნალის ტელეოპერატორის საექსპერტო დასკვნას შეისწავლიან და მერე გააკეთებენ ასე თქვა თავიანთ დასკვნებს დღემდე მიაქციეთ ყურადღება ამ დასკვნის იგნორირების ან ამ დასკვნის რაღაც შეცდომების არაობიექტურობის თაობაზე არც საიას არც სხვა რომელიმე იურიდიულ კომპანიას არ გაუკეთებია ხა თქვენ წარმოიდგინეთ მან რო ყოფილიყო რაიმე არაობიექტურობა არა არგუმენტირებული დასკვნები საიას წარმომადგენელს ბუნებრივი არ გაუჭირდებოდა ამა თუ იმ პროფილის სპეციალისტებთან ამ დასკვნის გავლა და კონსულტირება და შესაბამისად მაღალი ალბათობით მიმაჩნია რომ გაიარეს კიდეს ეს კონსულტაციები დასკვნა იყო ობიექტური რეალური სიკვდილის მიზეზის იყო შესაბამისად ადეკვატურად განსაზღვრული და ამიტომ არანაირი ასე თქვა კონტარგუმენტაცია ამ დასკვნის ობიექტურობის თაობაზე არც საიას არც სხვა რომელიმე სტრუქტურას არ გაუკეთებია ეხლა რა შეეხება იმ სიტუაციას რომ ბატონი შალვა გააჟღერა სასამართლო პროცესზე რომ არაერთ გზის მოვიდა ჩემთან ჰქონდა კომუნიკაცია სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით შესაბამისად მოგახსენებთ რომ სანამ ბატონი შალვა საერთოდ ოფიციალურად ჩაერთვებოდა ამ საქმეში
მან ამ იყო ჩემთან მოსული, მითხრა რომ აპირებდა ასე ვთქვათ ადვოკატად წასულიყო ბატონი მიხეილის დაცვის თვალსაზრისით, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასების და ასე შემდეგ და ყოყმანობდა, არისო და დაუშვათ მიიღებდა ასე ვთქვათ ამ მოწევას სააკაშვილის მხრიდან თუ არ მიიღებდა. იყო ესეთი მომენტი თუ არ მეშლება, როდესაც თვითონაც თავს იკავებდა და ამბობდა, არ ვიცი, მე ჩავერთვები თუ არ ჩავერთვები, ყოველ შემთხვევაში ჯერ ვარ ფიქრებში და გასჯაში. თუ რატო იყო ფიქრებში და გასჯაში, ეს აღარ ჩემთან აღარ დაუკონკრეტებია. Ну, ბუნებრივია, ამის მერე უკვე გავერკვიეთ ჩვენ და გავიგეთ, რომ გახდა ადვოკატი ბატონი მიხეილ სააკაშვილის მხრიდან. შესაბამისად, ჰქონდა ჩემთან კომუნიკაცია მანამდეც და როცა გახდა ადვოკატის იმის მერეც, მასზე და გარკვეულ ზეპირ ინფორმაციას, გარკვეული საბუთები თუ არ მახსოვს, ეხლა დიდი ხნის ამბავია, რამდენიმე თვის წინ ხდება ეს ყველაფერი. და არა ის მდგომარეობით, რა მდგომარეობითაც ეს არის დაუშვათ ბატონი სააკაშვილი. Да, есть молодцевая информация, раз я тут не мазлил, да. Мы армазлил за ими сообщалебас, ром, гамполов и адвокат и стратегиас, рата дацерили его, рейс арис мзиме аватков. И молодцевая, и в стадии, и в дроис периодчи, мы хасус мы, ра информация с мы машин конда, да рад зогадат, рад давадебет зесико, зогад, я сеткват информация, შალმა ჩემი მხრიდან იცოდა, რომ აქ მე მძიმეს როგორც მძიმე ავადყოფს, ასე ვთქვათ, მე მხარს ვერ დაუჭერდი და ამიმართულებით ექსპერტიზაზე უარი უთხარი იმ პერიოდში. ბუნებრივია, შემდგომ ჰქონდა შალვას მცდელობა, გარკვეულწილად რომ ამ დროის პერიოდების გავლის მომენტში, რომ იქნება ალიკო როგორმე შენი ეგიდი ჩავატაროთ ეს ექსპერტიზა, რამე თუ ერთადერთი ცენტრი სამხარაულის მერე ხაზი მინდა გაუსვა, რომელიც ამ საექსპერტო დასკვნებზე მუშაობს, სრული სტანდარტით და იმ წესების დაცვით, რაც მოეთხოვება სასამართლო ექსპერტიზას, რამე თუ ეს ექსპერტიზა უნდა ჩატარდეს მხოლოდ კომისიური წესით, ამა თუ იმ დაავადების პროფილის სპეციალისტების, ექსპერტიზების ჩართულობით. შესაბამისად, მთლიანობაში ამ ექსპერტიზების დროს მთელ პასუხისგებლობის წვირთს იღებს როგორც თქვენი მონამორჩილი, ასევე ყველა ის კომისიის წევრი, ვინც მოაწერდა ამ ექსპერტიზას, თუ კი საერთოდ ჩატარდებოდა. ბუნებრივია, გავიარე მე კლინიკური კონსულტაციები გარკვეულ სპეციალისტებთან, ვინც არიან ჩვენი ცენტრის წარმომადგენლები და მათი ერთობლივი პოზიციაც იყო იმ მონაცემები და იმ სიტუაციი და იმ ასე ვთქვათ, მონაცემებით, რომ იყვიან ექსპერტიზის ჩატარების შემთხვევაში, ჩვენ ვერ მივცემთ ბატონ შალვას მისთვის პოზიტიურ პასუხს. ანუ ვერ დავწერდით, რომ ის იყო მძიმე ავადმყოფი. ერთი წუთით მე თუ არ დავამთავრე, არაფერი არ გამოვა სხვანაირად. უნდა მაცადოთ კიდე ერთი ხუთი. ერთი წუთით ბოდის გიხდით. მე მივალ იქამდე ლოგიკურად. ხო გაინტერესებს რეალურად რა ხდება საერთოდ? ამის მერე ხდება რა? შემდგომ ბატონი შალვა პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობდა ემპათიის მიერ, ასე ვთქვათ, ექსპერტიზის წარმოების პროცესი. Ну, ყოველ შემთხვევაში, ჩემში კითხვის ნიშნებს იწევს, რომ ექსპერტიზის წარმოება 3, 4 და 5 თვე, ასეთი ვადები ბუნებაში არ არსებობს რა. აი, ექსპერტიზა უნდა დაიწყოს, უნდა იქნას გამოკვლეული პაციენტი, უნდა ჩაუტარდეს ყველა რეკომენდაციური კვლევა, რასაც მოიცავს ექსპერტთა კომისიის ვიწრო პროფილის სპეციალისტები და ექსპერტიზა უნდა დამთავრდეს არაუმეტეს მაქსიმუმ 2 კვირა, 20 დღე და ასე შემდეგ. თუ კი ეს ასე არ ხდება, მაშინ რაღაც განმარტებითი ინფორმაციული წერილი უნდა დაიდოს საექსპერტო დასწრებულების მიერ დამკვეთისთვის, რომ ამ ექსპერტიზას ამ ეტაპზე მე ვერ ვატარებ და უნდა იყოს აღწერილი მომენტები, უნდა გაცემული იქნას ეს წერილობითი დასკვნა
და უნდა დაიდოს დასკვნა, რომ სჭირდება SRDS გამოკვლევები, რომელიც მოითხოვს დინამიური დაკვირვება, რომელიც მოითხოვს გარკვეულ დროს და ამის მერე უნდა ჩატარდეს კიდევ დამატებითი ექსპერტიზა. ყოველ შემთხვევაში ექსპერტიზის წარმოების პროცესი თვეების მიხედვით 45 წლის სტაჟის მქონე ექსპერტიმა მე არ მახსოვს და არ გამიგია. ეხლა რაც შეეხება შემდგომ ჩემი და ბატონი შალვას კომუნიკაციას. ბატონი შალვა უკვე ჩართული იყო ცენტ ემპათიასთან კომუნიკაციის თვალსაზრისით და დასამალი არ არის, იმიტომ რომ მე შალვა ხშირად მირეკავდა, ჩქვას მეკითხებოდა ექსპერტიზის წარმოების კუთხით, რა სტანდარტებია, როგორ მოიქცე და ასე შემდეგ. და შესაბამისად ემპათია ბუნებრივია ისიც თქვენ, რომ სტამბოლის პროტოკოლის ფორმატში მუშაობს, რაც ჩვენი სამართლებრივი სივრციდან აბსოლუტურად აცდენილია. რამე თუ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზები არ იწერება სტამბოლის პროტოკოლის ფორმატში, არა მარტო საქართველოში, არამედ პოსტსაბჭოთა სივრცეში, მთლიანობაში, არც სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან თავისთავად, არც კერძო საექსპერტო სტრუქტურების მხრიდან. ეს კარგად იცოდა და იცის კიდეც ბატონმა შალვამ, იყო გარკვეულწილად დისკომფორტში, შეწუხებული იმ ხრივ, რომ სტამბოლის პროტოკოლის მიერ გამოშვებული პროდუქტი ემპათიის მიერ რამდენად დაიჭერს თავს სასამართლო პროცესზე. და აქედან გამომდინარე, თხოვა, რომ დაუშვათ, როგორც კი ჩატარდება, როგორც კი ხელთექნება ემპათიის საბოლოო დასკვნა, როგორმე იქნება მე ნახა ეს დასკვნა წმინდა ადამიანური პოზიციით, რამდენად სტილისტურად, სამართლებრივად და რა შინაარსობრივად ხას უსმევ, ეს დასკვნა იქნებოდა დალაგებული, რომ ნაკლები კითხვის ნიშნები და ნაკლები საწინააღმდეგო პოზიცია ჰქონოდა მოსამართლეს სასამართლო პროცესის წარმართვის დროს. მე არ დაგიმალა და ველოდებოდი, რომ ბატონი შალვა ამ საექსპერტო დასკვნას მე წარმომიდგენდა არაოფიციალურად, გულახდილად გეულები და ეს ჩემი ნაბიჯი იყო გამპირობებული ერთადერთი რამით, რომ მე ბატონი შალვას მიმართ მქონდა და ალბათ მექნება მომავალშიც, ალბათ გავერკვევით თვითონ საერთოდ რატო დაჭირდა ვექტორის ამ კონტექსტში ხსენება პროცესზე, კარგი დამოკიდებულება რა, წმინდა, იმიტომ რომ ამდენი წელია ურთიერთობა გვაქვს, არერთი ცეცხლი და ასე ვთქვათ, როიწყვია დანის პირზე გაგვივლია ობიექტურობის დაცვის თვალსაზრისით. და შესაბამისად გამიკვირდა ის, რომ მე ბატონ შალვა ჩვენთან აღარ მოსულა, აღარ ქონია არანაირი კონტაქტი. უკვე ეს პერიოდია, როდესაც პრაქტიკულად უკვე დასკვნა თითქმის ხელში ჰქონდათ. და არც მე არ შეხვიანები ვარ არანაირად. ალბათ ვიფიქრე, რომ თავის სტრატეგიისთვის ის დასკვნა, რომელიც აიღო ემპათიის მხრიდან, ყველანაირად ასე ვთქვათ, დალაგებულია, ამ დასკვნას პრობლემა არ შეექმნება სასამართლო პროცესზე და ასე შემდეგ. ერთადერთია, რაც მკითხა ქალბატონმა მწვანე თუ წისოლაში სამოში, იყო ის, რომ ბოლოს როდის ჰქონდათ კონტაქტიო. აი ბოლოს ბატონ შალვასთან კონტაქტი მქონდა ზუსტად მაშინ, როდესაც თვითონ დამირეკა, მე ხას უსმენ ბატონ შალვასთან, მე კაიხანი არ დამირეკია, რამე თუ ველოდებოდი მეთქი მოვა ეს პიროვნება, თვითონ მომიტანს ემპათიის დასკვნას და დავეხმარები ადამიანურა სამართლებრივად დაულაგებ ისე, რომ პრობლემა ნაკლები იყოს პროცესზე. და შესაბამისად ტელეფონზე დამირეკა და შემეკითხე ერთი რამ, ნუ მომიკითხეთ ერთმანეთი ბუნებრივი ადამიანობის ფარგლებში და მკითხე ისეთ რამე, არიკო, მეო უფლება, ვალდებულება გამაჩნია თუ არაო, რომ საექსპერტო დასკვნა, რომელიც მე ხელში მიჭირავს ემპათიის ეგიდით შედგენილი, გადავცე იმ სამკურნალო დაწესებულებას, სადაც იმყოფება ამჟამად ბატონი სააკაშვილი, ანუ იგულისხმებოდა ვივამედის სამედიცინო დაწესებულება. მე უთხარი შალვას, რომ ბატონო შალვა, თქვენ არანაირი ვალდებულება სამართლებრივი ექსპერტიზის წარმოების სტანდარტებიდან და პრინციპებიდან გამომდინარე არ გაგაჩნიათ ამ საექსპერტო დასკვნის წარდგენის ვივამედზე. და დანარჩენ უკვე თქვენ ინიციატივაზე და შინაგან საჭიროებაზეა დამოკიდებული, რა სტრატეგიას აირჩიეთ. დიდი მადლობაო და ამით დავშორდი ჩვენ, ჩვენი კომუნიკაცია ამით დამთავრდა. აი ეს იყო, ასე ვთქვათ, ფინალი ჩემი და ბატონი შალვას კომუნიკაციის. ანუ კიდევ ერთხელ შევაჯამებ რა, საექსპერტო ცენტრმა მაშინ ჩემი სახით
ამ ექსპერტიზის წარმოების პროცესზე უარი უთხრა იმიტომ, რომ იმ მონაცემებით, რა მონაცემებიც ჰქონდა ჩვენ მაშინ ხელთ, ეს ინფორმაცია არ იძლეოდა საშუალებას, რომ ექსპერტიზის ცენტრ ვექტორის ჩართულობის შემთხვევაში ვექტორს დაედო და ასკვა, რომ ბატონი მიხელი არის მძიმე ავადმყოფი. რაც შეეხება საბოლო, ასე ვთქვათ, როიტყვიან ჩემი სურვილის ბოლო წინადადებებს, რაც მე მინდა თქვენ მოგახსენოთ. არის ის, რომ თქვენთვის მომიდია ჟურნალისტებისთვის და მომიდია საზოგადოებისთვის ერთადერთი რამ, რომ 2005 წლიდან დამოუკიდებელი სასამართლო ექსპერტიზის ცენტრი ვექტორი მუშაობს აი ამ, ასე ვთქვათ, სფეროში, ამ სფეროში და ის, რომ ჩვენს მიერ გაცემული დასკვნა იწერება შინაგან საქმეთა სამინისტროს, ან პროკურატურის, ან ასე ვთქვათ, ძალოვანი სტრუქტურების დაკვეთით, ხო? ეს ინფორმაცია ყოველგვარ საფუძველს მოკლებულია და წარმოადგენს ცილის წამება ჩვენი საექსპერტო დაწესებულების მიმართულებით. რაც შეეხება ამაზეც მოგახსენეთ ბატონის შალვას დღევანდელი ინფორმაციიდან გამომდინარე, რომ თურმე მას რაღაც ჩანაწერებია გაკეთებული, სადაც დაუშვათ მე ვამბობ იმას, რასაც ვამბობ, რაც ბძანა ბატონმა შალვამ, არ მიდამ, ასე ვთქვათ, რო იტყვიან ინსინუაციებში შესვლა, არანაირი პრობლემა არ მაქვს. თუ მას თავისი შინაგანი რწმენა, თავისი შინაგანი მოთხოვნილება, თავისი, რო იტყვიან, პროფესიონალური მოთხოვნილება აძლევს იმის უფლებას, რომ რაღაცა ჩანაწერი თუ აქვს მას საერთოდ გამოაქვეყნოს, არანაირი პრობლემას ჩვენთვის ეს არ წარმოადგენს, ეს მისი უფლება, მისი ნება. და რაც შეეხება ამ ჩანაწერში ვინ ლაპარაკობს, როდის ლაპარაკობს, რომელ ეტაპზე ლაპარაკობს და რასთან დაკავშირებით ლაპარაკობს, ამაზე განმარტებას ბუნებრივია მე მოგცემ, თუმცა იმის მერე, თუ კი ბატონი შალვა ამ ჩანაწერს გამოაქვეყნებს, მე პრობლემას არ ვხედავ ამაში არანაირს. რა კონტექსში ითქვა, თუ ითქვა საერთოდ, როგორ ითქვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ გქონდათ თუ არა ბატონი შალვასთან კომუნიკაცია, რომ ბატონი შალვა მე გავეცი პასუხი. ეხლა გავეცი პასუხი გერაცო გამას. მე თქვენ ძალიან აქტიური ბრძანდები დიდი პატივისცემით თქვენს მიმართ. გასაგები ენით თქვი ყველაფერი. ბოლოს საუბრის დროს გეუბნებით, იმიტომ რომ სასამართლო პროცესზე ბატონი შეიძლება არა, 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 არა. თქვენ აღარ თქვენ უხარით ესეთი რამ, რომ კი მე ხო გითხარით, ჩავერთო ამ საქმეში, თუმცა მე თუ დამირეკავენ და მე თუ რაღაც სხვა და სხვა. აი, როგორ აგიხსნათ უფრო სხვანაირად? გავიგე. რას პასუხობ და გიპასუხეთ? მე ბატონ შალვასთან კომუნიკაცია გარკვეული დიდი დროის პერიოდში არ ქონია და ველოდებოდი ელემენტარული იმას, რომ ბატონი შალვა რამე თუ გარკვეულწილად კითხვის ნიშნის ქვეშ უყურებდა ემპათიის მიერ გამოშვებულ პროდუქტს, რამე თუ ის სხვა ფორმატით არის, ასე ვთქვათ, შედგენილი, ხო? ველოდებოდი, როდის წარმოვიდგენდა ამას მისი თხოვნიდან გამომდინარე. რადგანაც არ წარმოადგინა, მეც აღარ შევეხმიანე, მეთქი ალბათ მის სტრატეგიას ეს ჭირდება, ეხა არ ჭირდება არიკო გეჯადეს კონსულტაცია და ჭკუის დარიგება. და ბოლოს ზარი რაც იყო, გითხარით, ის დღე როცა მე ერთ ტელევიზიას მივეცი ინტერვიუ ერთადერთ მარტივ შეკითხვაზე, ბატონ ალიკო, ამ შემთხვევაში შეკითხვა იყო ესე ტელეიმედის გადასცენდა, რომ სისხლის აღება კარგია, საჭიროა ამ კონკრეტულ შემთხვევაში თუ არა? პასუხი ჩემი ესეთი იყო, შვილო, თუ კარგად გახსოვთ, რომ მე არ შევხებივარ არაფერ სხვაზე არ მილაპარაკია, კონკრეტულად უპასუხე ერთ შეკითხვას, რომ თუ კი ერთი ცენტრი ამბობს, რომ სისხლში არის ეს ძიმე მეტალები, მეორე დაუშვათ პენიტენციური სტრუქტურის წარმომადგენელი ამბობს, რომ არის, მაგრამ არა იმ რაოდენობით და ასე შემდეგ, ბუნებრივია, უთხარი, რომ შედარებითი მსჯელობისთვის თუნდაც ბუნებრივია, სასურველია და საჭირო იქნება ამ სისხლის ანალიზის აღება. მორჩა ამით ჩვენი კომუნიკაცია. ამაზეც გიპასუხეთ. კარგი, გითხარით. თუ ბატონი შალვა ამ ჩანაწერს
ყველა მძიმე ბრალდებას აჟღერებს ექსპერტის ცენტრ ვექტორის მიერ. რატო იცით? იმიტომ რომ ვექტორი ობიექტური ცენტრია. მე შემიძლია ხო თან ჩაგეკითხო თუ როგორც არის თქვენ ენაზე. აი მითხარი შვილო, კაი. ეს მე თუ ყოფილი შენებასაკეთე სამინისტროს მხრიდან ან რომელიმე უცხების მხრიდან რომ კონკრეტულ საქმეზე შეგეცვალა პროექტის წესი და სხვა დასკვნა დაგეს. აი უყურეთ პასუხი მარტივია, უყურეთ პასუხი მარტივია. დამოუკიდებელი სასამართლო ექსპერტიზის ცენტრი ვექტორი ფუნქციონირებს აი ამ სამართლებრივ ასე თქვა სივრცეში ხას უსმენ უღრაშვილო 2005 წლიდან დღემდე წარმოიდგინეთ 2005 წლიდან 2012 წლამდე რა მდგომარეობა იყო და რა იყო რა ჯოჯოხეთი გავიარეს უყველა გახსოვთ სამართლებრივად გეუბნებით პროფესიონალ ჯოჯოხეთს გულისხმობ რამე თუ ერთადერთი ასე თქვა რესურსი машин გახდათ ის რომ ჩვენი დასკვნები მიდიოდა სტრასბურგში ვექტორი სხვა არავი არ მუშაობდა იმ პერიოდში ყველა ბუჩქებში იყო დამალული მეგეუბნებით იმ პერიოდს შესაძლოა ერთადერთი დასკვნები არაერთ რეზონანსულ საქმეზე არაერთზე მოლაშულთან დაკავშირებით აფრასიძეების საქმესთან დაკავშირებით და ბევრ საქმესთან დაკავშირებით გადიოდა სტრასბურგში და შესაბამისად რა ეკნათ მაშინ და ერთადერთი გამოსავალი და გზა ნახა იმ ჟამიდელმა მავანმა და გამოიტანა სალიცენზიო ახალი პირობები რამე თუ საექსპერტო დაწესებულებას თავის მფლობელობაში ხას უსმენ საკუთრებაში უნდა ქონოდა მორგი, შენობა, ინფრასტრუქტურა, ლაბორატორია, გენეტიკური, გისტოლოგი და ასე, ანუ აბსურდი. შესაბამისად ექსპერტცეთმა ვექტორმა პრაქტიკულად ამიმართულებით შეწყვიტა მუშაობა და რაღაცა სხვა გზებით არა ექსპერტის დასკვნის ფორმატში, არამედ სპეციალისტის დასკვნის ფორმატში ხდებოდა პროდუქტის გამოშვება. ერთ დაგითავრეთ. ეხლა წარმოიდგინეთ 2012 წლის მერე დღემდე დღევანდელ დროის პერიოდამდე. აი როგორ გითხრათ? და არც მაშინ, არ მაშინ იყო 1-2 ეპიზოდი, აღარ მინდა მაგის გამეორება ძველი დროა და 9 წელს თავი დავანებოთ. არანაირი ზარი, არანაირი მითითება არანაირი პირდაპირი ან ირიბი რაღაცა გაკვრითი ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან რო ექსპერტიზასთან მიმართებაში ესე კი არა ესე უნდა იყოს დასკვნა არ ყოფილა და უფრო მეტიც შემეკითხეთ თქვენ ალბათ თქვენ იყავით ჩვენთან ოფისში დღეს ხო რომ რა თუ ტევე პირველი იყო რა შემთხვევებში გაქვთ თქვენ კომუნიკაცია საერთოდ გაქვთ თუ არა ძალოვნებთან შეხება მეკითხარით გვაქვს ბუნებრივია როგორ არა გვაქვს შეხება ძალოვა სტრუქტურებთან ოღონდ კონკრეტულად იმ ძალოვა სტრუქტურასთან და კონკრეტულად იმ ექსპერტიზასთან მიმართებაში რომელიც მათ მიერ არის დანიშნული და კონტაქტს და ურთიერთობას მე გულისხმობ იმას რომ ბუნებრივია ვიც გამძლებელი ვინ არის დადგენილებას გვაძლევს სამხარაოს და ჩვენ ერთობლივს გამძლებელი და ვიცი რა კითხებია და მორჩა თუ რაიმე დამატებითი დოკუმენტი მინდა გამძლებელს მეუბნები რომ ეს წარმომიდგინე ამით თავდება ჩვენი კომუნიკაცია ძალოვა სტრუქტურებთან მოტივაცია რომ ვკითხოთ აი ესეთი აქტიური იყო ჩვენთან ოფისში რო იცოდო კიდევ ერთხელ მე გითხარით თავიდან არ მისმენდით ის мотиваცია ბატონის შალვას თავარი მიზანი სტრატეგიულად და მე მესმის მისი ადამიანურად იყო ის რომ ექსპერტიზა აღარ დანიშნულიყო აწი სამხარაულის ჩვენი სტრუქტურის და კიდევ ერთი დამოუკიდებელი საექსპერტო სტრუქტურის ერთობლივი მონაწილეობით ხვდებით არაწყობდა შალვას ეს იმხრივ რომ ბუნებრივია თავარი ის არის რომ პროცესი გაჭიანურდებოდა კიდევ ერთხელ და შალვა პრაქტიკულად თავის სტრატეგიით ეხლა რამდენად მორალური მხარეა და დაუშვათ ჩირქი როგორ მოგცხო და ეს სხვა თემა ამას აღარ ვამახვილე ყურადღებას ერთწუთით რა ნუ მაშინებთ ამ უმძიმეს სიტყვები ერთწუთით გეუბნებით მიაღწია თავის საწადელს შალვა სტრატეგია ამფერო მიაღწია და მოსამართლეს დაუმტკიცა რომ აწი არანაირი აზრი არ აქვს ამ კიდევ ერთი დამატებითი ექსპერტის ჩატარებას და ეს თავისი სტრატეგია და მიზანი, აი როგორ განახორციელა დაუშვათ, ხო? ეს თუნდაც ადამიანურად, თუნდაც მორალურად გარკვეულ კითხვის ნიშნებს იწვევს რბილად რო თქვა ნებისმიერ ადამიანში და ჩემში განსაკუთრებით. ამიტომ მე უყურებ წინ მოვლენების განვითარებას.
როგორ დაიჭერს თავს, ალბათ შალბა დამეკავშირდება, ალბათ დასავალი არ არის. შეიძლება მითხრას, რომ ალეკო მე სხვა გზა არ მქონდა და იმიტომ ასე თქვა დავდეს, რომ ჩემ სტრატეგიას ეს ჭირდებოდა. შეიძლება მომიბოდიშოს, შეიძლება მითხრას, რომ იცი რა, ესე რომ გველაპარაკა, მე და შე და მე რო ჩავიწერი, არ გეწყინოს რა. გამიგეთ? არ ვიცი მე. ჩაიწერა, იქნება არ ჩაიწერა და ყოველ შემთხვევაში ჭირდებოდა რაღაცა გარკვეული ხმებების. ხო, ალეკო გერაცოლოს. მე მთელი ჩემი ცხოვრება ველოდები 45 წელია აი ამ სფეროს ვემსახურები. ვარდების რევოლუციამდე ვიყავი სახელმწიფო სტრუქტურაში მთელი საქართველოს სასამართლო სამედიცინო ექსპერტის უფროსი მოადგილე და სწორედ ამ სახის კომისიური ექსპერტიზების თავმჯდომარე ვიყავი, რომელიც ეხებოდა პატიმრების ჯანმრთელობის მდგომარეობას, განაჩენის აცილების გადავადებას, საჯარო სპორტისგან განთავისუფლებას და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, დიდი გამოცდილება და დიდი პრაქტიკა მაქვს სწორედ აი ამ საქმეების წარმართვაში და ამ საქმეების, ასე ვთქვათ, პერსპექტივის გაჭრეტაში და ამიტომ უთხარი მე ბატონ შალვას, რომ ის დაუშვათ პოზიციების საწყის ეტაპზე, სანამ ბატონი მიხელი იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობასაც ჩვენ დღეს ხედავთ, ეხო შემთხვევაში მე ვერ შევაფასებ ამას. ამიტომ იყო ეს ყველაფერი, ხდებით? ხო, რა საკვირველი ეს არის თავარი, ხო? ეს იყო, ეს მომენტი იყო, მანამ, ასე ვთქვათ, შალვა უკვე წდომა ჰქონდა ბატონ შალვას. წდომა ჰქონდა გარკვეულწილად იმ ინფორმაციას, რასაც ემპათია, ასე ვთქვათ, აძლევდა და გარკვეულწილად სანამ ჩაერთვებოდა ოფიციალურად ემპათიას და როგორც ადვოკატი, მანამდე კონდა სურვილი, მე ამას ხას უსმენ, რომ ალეკო შემოთავაზება ესეთი, რომ ვიყო მე ბატონი მიხეილის, ასე ვთქვათ, ადვოკატი. და მაშინ ორჭოფობდა, ხვდებით? და მე გამიკვირდა კიდეს რა, ნუ რა ვიცი, სურვილი არ ქონდა. რაღაცა შინაგანი წინააღმდეგობები ქონდა. ამას თვითონ საჭირო თვითონაც ეკითხავ და გეტყვით. და მე გამიკვირდა მე ფინალში, ნუ ყოველ შემთხვევაში რეზონანსული საქმეა. არ უნდა გიღირდეს რა, მარტივად თქვაც, არც ექსპერტს, არც ადვოკატს, არც არავის, რომ ასეთ მტკივნეულ და რეზონანსულ თემაზე დაუშვათ, ჩაერთო და მიიღო მონაწილეობა. ხვდებით? მითუმეტეს გამოცდილი ადვოკატია, კარგი პრაქტიკა, კლიენტი არ აქვს, დამკვეთი არ აკლია და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ეს მისი საქმეა. მე დღესაც შინაგანად, აი როგორ გითხრათ, იცით, შინაგანად მაქვს იმედი, რომ ბატონი შალვა დღეს რაც ილაპარაკა, ხო? შეიძლება თვითონ არ უნდოდა და იძულებული გახდა, მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს, რომ შალვა მე შეხვდება და მეტყვის, რომ ალიკო, არ ვიყავი მართალი და მოდი გავაგზელოთ კომუნიკაცია, იმიტომ ცხოვრება წინ მიდის. ეხლა წარმოიდგინეთ, არც ერთი საექსპერტო დაწესებულება, არც ნიკოლეიშვილის კერძო სტრუქტურა, არც რა ქვია სამხარაულის, აი დავალებას, არც ჩემი, არც ქალბატონი მარიკას, ანუ ყველას მიმართ ამ რაღაცა ერთი მიზნის გულისთვის, რომ არ დაკმაყოფილებულიყო სასამართლოს მიერ ახალი ექსპერტის დანიშნულება, ყველას მიმართ ასეთი, ასე ვთქვათ, რომ იყვიან, აი რბილად რო ვთქვათ კიდო რა, რბილად რო ვთქვათ, არა კეთილ სინდისიერი პოზიციით გაიმარჯვა ამ საქმეში, ხვდებით? აი ამაზე წყდება გული, მეტი არაფერი. თორე მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ხვა და ზეკ არ არის გამორიცხულო შალვამ ამიხსნას ეს ყველაფერი, რისთვის გააკეთა ადამიანური პოზიციით და გავაგზელოთ მეგობრული ურთიერთობა. გავიგე, ბუნებრივია, მაგრამ უბრალოდ აი მე როგორ გითხრათ, დაუბერდი კაცი, ცხოვრებაში არ მიკადრებია, რომ ვინმესთან, მეგობართან რაღაცა ჩანაწერი გავაკეთო, როგორი მთხვანიც არ უნდა ვიყო, ან როგორი კორუმპირებულიც არ უნდა ვიყო რა, და როგორი არაკაციც არ უნდა ვიყო. თუ კი ეს მსგავსი დიალოგი არ ყოფილა, ანუ მე არ დამაჯერებულისთვის და ეს უკვე შალვას კითხეთ. მე ერთი რამე შემიძლია გიპასუხო. შალვასთან ისეთ რამდენი ლაპარაკი მქონდა? არ ვიცი მე რომელ ეპიზოდზეა, რა დიალოგზეა. მე გეუბნებით, რომ
ბატონ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით არაერთი შეხვედრა და არაერთი ასე ვთქვათ საუბარი ქონია. გამიგეთ? ქონდა ძალიან დიდი სურვილი, ერთი მცდელობა კი არა, რამდენიმე მცდელობა, რომ იქნება როგორმე ვექტორს აიყო ეს თავის თავზე, რატო კიდევ ერთხელ ხალხს უსმენ, იმიტომ რომ არ ქონდა მას იმედი, ემპათიის მიერ გამოშვებული პროდუქტი თავისი არგუმენტაციით აკმაყოფილებდა თუ არა საქართველოში მოქმედ სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობიდან გამომდინარე ექსპერტიზის გამართულობას. მე მგონი დავამთავრეთ, ხო? დიდი მადლობა.